საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრალურ საცნობარო ლაბორატორიას რიჩარდ ლუგარის სახელი მიენიჭა. ლაბორატორიისთვის სახელის მინიჭების ცერემონიაში ლუგართან ერთად მონაწილეობა საქართველოს პრეზიდენტმა და ამერიკის თავდაცვის მდივნის თანაშემწემ ენდრიუ ვებერმა მიიღეს. ლუგარის განცხადებით, მისთვის დიდი პატივია, რომ ლაბორატორიას მისი სახელი მიენიჭა. მისივე თქმით, საქართველოსთან მეგობრობა, თანადგომა და პარტნიორობა მისთვის ბევრს ნიშნავს. სიტყვით საზოგადოებას მიხელ სააკაშვილმას მიმართა და განაცხადა, რომ აღნიშნული ლაბორატორია ბევრ მეცნიერს გაზრდის. დღესვე ლუგარმა და ვებერმა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციული შენობის მშენებლობა ჩაუყარეს საფუძველი. აი რა განსხვავება ამერიკის მეგობრობას შორის და კოლონიურ დამოკიდებულებას შორის და მორჩილებას შორის იგივე საბჭოთა კავშირის ან რუსეთის იმპერიის სახელმწიფო ფორმის. ამერიკელებს არ ეშინიათ პირიქით უნდათ ამ დონის ტექნოლოგიური ინვესტიციების ჩადება მის მეგობარ მოკავშირე ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს არის ასევე ინვესტიცია საქართველოს გეოდემომავალში. ეს იმათ გასაგონათ მოვა, ვიცი ძახს რო ო რა განსხვავება ამერიკა რუსეთში, ძალიან დიდი განსხვავებაა. ამ ინსტიტუტით საქართველო კუთვნილ ადგილს დაიმკვიდრებს ისტორიაში. მისი მეშვეობით ათასობით სიცოცხლის გადარჩენა მოხდება. საქართველოს ექნება შესაძლებობა, რომ იზრუნოს ჯანმრთელობაზე თავისი მოქალაქეებისათვის და ამავდროულად ამ მიმართულებით რეგიონში ლიდერი გახდეს.